დილამში დობისა, მოგესალმებით. რადიო ემედის დილის არქის ფორმატში განვაგრძოთ მუშაობას და როგორც გითხარით, დღეს არის გამორჩეული დღე და ჩვენ სწორედ ამ გამორჩეულ ისტორიულ თარიღს ვეხმიანებით ყველა ჩვენი დღევანდელი გადაცემით. დღეს საღამოს ჩვენი სანაკრებო გამორჩეული შემადგენლობა პირველად იასპარესებს ევროპის მნიშვნელოვან საფეხბურთო ფორუმზე და ეს ყველაფერი იწყება ბევრად უფრო ადრე, გასულ საუკუნეში და სწორედ ჩვენი თანამედროვე ფეხბურთელების აი ამ შედეგით დაგვირგვინებული, თუმცა დაწყებული წინა საუკუნის რეალობაში აი ამ საფეხბურთო არსულზე დიალოგით გვინდა დავიწყოთ ჩვენი დღევანდელი საეთერო დილო და სწორედ ამიტომ რადიო ემედის სტუდიაში ჩვენ მასპინძლობთ თბილისის საპატიო მოქალაქეს, თბილისზე ზრუნველს, 83 წიგნის, 1000-ზე მეტი ნახატისა და ლიტერატურული 11 დიპლომის მფლობელს, ბატონ დემიკოლოვაძეს, დილამშვიდობისა. და როგორც ჩვენ ეთერში შემოსვლამდე აღნიშნეთ, ბატონმა დემიკომ განმარტა, რომ ლიტერატურული დიპლომი 11 მაქვს, მეტი არ სჭირდებოდა, 11 კაციანი შემადგენლობა დააკომპლექტეთ, ხო? ბატონ დემიკომ, პირველ რიგში დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ასე ადრიანა შეწუხებისთვის, მოგზანებისთვის და თქვენთან ერთად მინდა გადავავლოთ თვალი ჩვენი გასული საუკუნის იმ საფეხბურთო მიღწევებს, რომელმაც ჩვენ ქართველებს დაგვიტოვა იმის უშრეტი ამბიცია, რომ ჩვენ არა ახლა 30 წლის თავზე დამოუკიდებლობის საქართველოს რეალობაში, არამედ მანამდეც გვინდოდა რომ მუდმივად გავსულიყავით სამსოფლიო სხვადასხვა ჩემპიონატზე. აი თქვენი თვალის დანახული ის მიღწევები მინდა ერთად გავიხსენოთ, რომელიც ჩვენ საფეხბურთო თამაშის ჩამოყალიბებაში და გემოვნების განვითარებაში გვეხმარებოდა. ჩვენი წარსული ფეხბურთელების სახით. შენ საუბრობთ, ჯობია შენ გააგრძელო ყველაფერი, შენ ელაპარაკო. მე სიამოვნებით გისმენდი. მადლობა. ახლა პირველ რიგში მადლობთ, რომ დღევანდელ ისტორიულ დღეს აქ დილიდან ვიმყოფები. არ დავმალა 6 საათზე ფეხზე ვიდექი უკვე, რომ არ დამაგვიანდეს, იმიტომ რომ ჩვენ ცხოვრებაში დღევანდელ დღეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ახლა მე არ მიყვარს ჩემ თავზე საუბარი, გულახდილად გეტყვით, არ ყოველთვის ვერიდები, მაგრამ ჩემ ცხოვრებაში აი რა უნდა ვინატრო ადამიანმა 1964 წელს ვიყავი ტაშკენტში 18 ნოემბერს, ესე იგი თბილისის დინამო რომ გახდა პირველად იმ სიტყვას არ ვამბობს ССР-ის ჩემპიონი. 1981 წლის 13 მაისს უკვე დიუსელდორფში ვიყავი მინდორზე და ფოტოაპარატით ვაფიქსირებდი ევროპულ ჩარბიელზე ქართველების ისტორიულ წარმატებას. და მესამე 26 მარტი, როდესაც პირველად მოვიპოვეთ ასეთი პატივი, რომ საქართველო წარსდგეს ევროპაში. აი ფიქრობდი, რომ ვინ შეიძლება კიდე ყოფილიყო ჩემთან ერთად, ვინ რომ აი ესეც საკვანძო საფეხბურთო მომენტებში სამივე რომ ნახა და დაესრო და მონაწილეობა მიიღო. ისე კი არა ტელევიზიიდან, აი იქ ეპიცენტრში. ო, ეპიცენტრში და ერთი თუ ვთქვათ 26 მაისი იყო, ზოგი იმ 70-ში არ იყო დაბადებული. 70-ში თუ იყო, ის დუსელდორფში არ იყო. აი ვერავინ ვერ ნახე რომ ჩემი ახლობლები, მეგობრები ზოგი სამწუხაროდ აღარ არის და დღევანდელ დღეს ვეღარ მოესწრო. რა უნდა ვიშურო დღეს საღამომდე, რა უნდა ვაკეთო, რა ნერვიულობ ისე როგორც ყველა. ერთხელ მეგობარმა სურათი მაჩუქა სოფლიო ნაკრების 63 წელს ინგლისში ჩატარდა ინგლისის ფეხბურთის 100 წლისთავთან დაკავშირებით მატჩი ინგლისის ნაკრებსა და FIFA-ს ნაკრებს შორის და იმ ნაკრებში მიშა მესხმა მიიღო გამოგზავნეს მოწვევა იყო FIFA-ში და FIFA-ს ნაკრებში იაშინთან ერთად. Ну, Яшини უდიდესი იყო, ორი აზრი არ არსებობს. Да. Им
იქ ზევით მოსკოვში ეს მოწევა დამალეს. ესე იგი იმ დღეს ის იყო 23 ოქტომბერი 63 წლის და მიწერეს მწვრთნელი იყო ფერნანდო რიერა ჩილეს ნაკრების მწვრთნელი რომელმაც წინა წელს ჩილე მესამე ადგილზე გაიყვანა მსოფლიო პირველობაზე ბრინჯაოს მედლები მოიპოვეს და ამ რიერამ მიწერეს რომ მესხი არ არის ფორმაში და ასე შეუშალეს ხელი რომ მიეღო მონაწილეობა ამ ისტორიულ მატჩში და იმ დღეს სწორედ დინამოს თამაში ქონდა ხარკოვში იქ გუნდი იყო ავანგარდი და მიშამ იქ ბურთი გაიტანა ესე იგი ეს დამთხევა რომ ფორმაში არ არის აი ესე შეუშალეს და კაციბოლსიდანაც შეუშალეს ხელი ეხლა რომ ესე რომ ჩავყვეთ იმდენი უბედურება გადახდა ჩვენ დინამოს აი მათი ხელშეწყობით რომ ჩალკე მსაჯები ჩალკე ფედერაცია ჩალკე დამოკიდებულება ის ოლიმპიურ თამაშებში ორი წუთით უნდა გამოეყვანა ტყიფიანი და მედალს მიიღებდა არ გამოიყვანა ლობანოვსკი და ბევრი რაღაცები ეს დაგროვილია ყველაფერი ასე ვთქვათ თავშია და იმ მეგობარმა სურათი რომ აჩუქა იქ დააწერა რომ ჩვენს ქუჩაზეც იქნება დღეს ორი გამოთქვა ინანაშე ულიცე ბუდით პრაზნიკ და ის სურათი მაგ და აი ახლა გამახსენდა დღეს რომ აი დღეს ჩვენ ქუჩაზეც არის დიდი ზეიმი. და უნდა ვინატრო ახლა ვინატრო ის რომ უკვე მონაწილეობენ ეს ზეიმია უკვე რომ სასახათ და გამარჯვება მონაწილეობე ეს არის გამარჯვება რომ უკვე ჩვენ იქ ვართ და ახლა რა გამომერნახოთ? ვერგეთ პირველი ტური, აი ყველა თამაშს ცოტა ვაკვირდები ყველას. მაგალითად აი გუშინ ავსტრიელს რო თავი ბურთი არ შეეგდო თავი კარში. ფრანგები გამტანი არიყვნენ და გასაკვირად და ბაბე მისთან გამორჩე და დავწექე იმიტომ რომ პირველი ნახევრის შემდეგ აი მეორე ბურთიც რო შეაგდო, იმიტომ რომ ხო დილით არ დავაგვიანოთ ხო ამის. მაგრამ დღეს დილით პირველი ჩავრთე რომ მენახა შედეგი და 1-0 და კიდე რამდენიმე თამაში ისე რომ აი ატყობ 5 წუთში გეტყვი რა როგორ დამთავრდება რანაირად აი დღეს დამჩა სანახავი ჩვენი და ეს პორტუგალიის გუნდი აი და მე უკვე რა შეიძლება გამოიკვეთოს რომ ვინ როგორ ხო ნუ გერმანია რასაკვირველია ფიზიკურად ეს მანქანა მუშაობს ის რა ტრადიციულად მუშაობდა 54 წლიდან როცა მაშინ უნგრეთის დიდი გუნდი დაამარცხეს შვეიცარიაში და მსოფლიო ჩემპიონები გახდნენ და ის უნგრეთის გუნდი ასეთი არ არსებობდა არიხო უძლიერესი და ქვეჯგუფში მოუგეს ეხა კითხვა სხვა იყო ქართული ფეხბურთის მაგრამ ეს ისტორია ყველაფერი რაც როგორ გავიზარდეთ, როგორ როგორ იყო ჩვენს ოჯახში ეს ფეხბურთი დილით დილამშვიდობის შემდეგ მოიგონებდა ბებია პაიჭაძე, ლანგარა, ბასკები რო ჩამოვიდნენ და ისეთი აჟიოტაჟი იყო 27 წელს რომ დაესწრნენ თამაში და მერე კიდე ერთი თამაში დაამატებინა საქართველოს ნაკრებთან. დინამოს ხო მოუგეს, მე მგონი 3-1 და მერე 2-0 ნაკრებს მოუგეს. იგივე დინამო იყო, მაგრამ გაიო ჯეჯელავა დაამატეს ლოკომოტივიდან. მოგეთ აი ეს ლეგენდარული ფეხბურთელები დღეს პაიჭაძიდან დაწყებული ჯეჯელავა, ხოხობერიძე, აი ყველანი 64 წლის გუნდი, მესხი მეტრეველი, იამანიძე, ბარქაია, კოტეკაძე, რო ყოფილიყვნენ. ხო, რო ყოფილიყვნენ. ნუ მე 78-ის საქართველოს ეს 5-წლიანი წარმატება ღიფიანის თამადობით დღეს მათზე ბედნიერი არავინ არ იქნებოდა, რომ აი საქართველოს არის გასულია ევროპაზე და საქართველოს ხურცილავა ხო არ გამომჩეს, რომ მართაზე უდიდესი იყო ქართულ ფეხბურთში და ყველანი იქ იქნებოდნენ რა, ყველანი. კი. ისევე როგორც, ვიცი, ალბათ. ალბათ მეც მომიწევს ერთ თამაშზე, ალბათ. ერთ თამაშზე ყოფნა. პორტუგალია? პორტუგალია, ხო, რა. იმიტომ რომ ყველა ადგილზე შეაფასებთ იქ. ყველა ყველა მყავს ნანახი რა, ჩამოწერილი მაქვს. პელედან დაწყებული, პელე, გარინჩა,
Соцкали Роналду мқავს ნანახი სურათის გადაღებული თბილისში ჩამოიყვანეს აქრო იყო ბაზაზე კი აკადემია დინამოს აკადემიის ბაზაზე მაგრამ აი მისი თამაში არ მანახავს ხო მარადონა ნეაპოლში მқავს ნანახი თავის გარემოში ხო ნეაპოლში და აი ესეთი ეს იყო ეს მოკლედ მინდა რომ დღეს შემოვნება მიიღოს საქართველოს მოსახლეობამ რა ეროვნების არ უნდა იყოს რომ გაიხარონ არ შერჩენ ითამაშონ ისე როგორც ქართული სული ამას კარნახობს და ისე დადონ რა თავი რა რა როგორც არ უნდა დამთავრდეს კიდევ ამბობ რანაირად თუ მოხდა და რაღაც გადავედით კიდე შემდეგ ეს ხო საერთოდ სუპერი იქნება და თუ არა და წაგებაც არ და მოგება დაძმანი არიან ეგ მაგას ვერავინ ვერ გაიქცევა მაგრამ ისე ღირსეულად და არა ისე როგორც აი 5-0 რო წააგო იმან 3-0 გუშინ გერმანია როგორც მოახერხა იგივე შედეგები 3-0 კიდე ვინ წააგო გუშინ ბატონ დემიკო შეიძლება კითხოს და გასა პირიქით რა თორემ მე ხა არა არა კარგია ეს ემოცია და ახლა იმდენი კითხვა მიჩნდება ამ რაღაც დარჩენ 5 წუთი როგორ რა ჩავატი არ ვიცი მაგრამ არა 10 წუთი გვაქვს კიდევ გვაქვს 10 წუთი თქვენ ახსენეთ აი როდესაც ბასკების ვიზიტი იყო რომ დინამო შემდეგ ნაკრებსაც შეხვდა და მეორე ფრაზა თქვით იგივე დინამო იყო და ერთი ადამიანი დაამატეს მე სულ მქონდა ეს განცდა და ლოგიკური ასეც იყო საბჭოთა რკინის ფარდას მიღმა არსებული რეალობაში ის ნომერ პირველი გუნდები ამ სახელმწიფოებისა რომლებიც ამ კავშირში შედიოდნენ იყვნენ არაფორმალური ნაკრებები იმ ქვეყნებისა ჩემი აზრით თბილისის დინამო იყო ერთი ხრივ თბილისის დინამო საფეხბურთო კონკრეტული კლუბი და მაგრამ ამავდროულად იყო საქართველოს ეროვნული ნაკრები. მე ასე ვხედავ, იმიტომ რომ რა არის, ორი აზრი არის. ხო, და აი ეს ამას მე წლების მერე აღმოვაჩინე და დავაკვირდი, როგორი განცდით უყურებდნენ და როგორი ორმაგი დაწურთვა ჰქონდა მათ ყოველ გამარჯვებას ქართველებისთვის. ერთი როგორც დინამოს კლუბის გულშემატკივრის სიხარული და მეორე როგორც მთელი ქვეყნისა, ხო, იმიტომ რომ იმ გამარჯვებას მიუხედავად რაც არ უნდა პირობითად კონკურენტები იყვნენ ერთმანეთისა, ქუთაისის ტორპედო და თბილისის დინამო, თბილისის დინამოს იმ გამარჯვებას უკვე როგორც სანაკრებო გამარჯვებას აღირქვამდა დარწმუნებული ვარ ქუთაისის ტორპედო თავ გადაკული გულშემატკივარი. კითხვა მიმყავს საით თქვენს რეალობაში იმ ეპოქაში, როდესაც ახლა ადვილია საუბარი, როდესაც ის ეპოქა დასრულდა და ურემი რო გადაბრუნდება გზა მე გამოჩნდებაო. თქვენ იმ ეპოქაში ცხოვრობდით. იმ ეპოქაში იყავით და რაღაცა სხვა პარამეტრები იყო, რეალობა სხვა იყო. თქვენ პირადად როდის აღმოაჩინეთ აი ეს მომენტი, რომ თუნდაც მესხის ეპოქის, თუნდაც შემდეგი თბილისის დინამო იყო საქართველოს ნაკრების. ახლა როგორ ხარ რო ეს პირში ის როსკარო იყო. როგორ ქვია, ხო? ხო, ნუ ხო, ხო მე მატყუარა რო იმ მაშინ აღმოაჩინე, არა, მაგრამ ეს უკვე მე რამდენიმე წლის შემდეგ გამოჩნდა, იმიტომ რომ სადმე ვინმე დიდი ფეხბურთელი თუ გამოჩნდებოდა ნებისმიერი საბჭოთა რესპუბლიკების ნებისმიერი იმ წუთში პირველ გუნდში მიყავდათ. იმ წუთში. გასაგებად თქვია. თქო, თბილისის დინამო გამოჩნდა აფხაზეთში. ჩვენი ფეხბურთი ერთი პერიოდი ცუდად რო წავიდა საქმე ეს იყო რომ აფხაზეთიდან აღარ მოდიოდნენ. აღარ მოდიოდნენ ის ფეხბურთელები. დაიკარგა აფხაზეთი და ძალკე აფხაზეთი ტიროდა და ძალკე რო ფეხბურთელები არ მოდიოდნენ. კიევის დინამოსთვის როგორც კი უნდა გამოჩნდებოდა ჩერნომორეცში, დონეცკში, კიდე ლუგანსკი, ანუ რეგიონებში. ხო, თავისივე, თავისივე ეგრევე კიევის დინამოში მიყავდა. ცენტრალურ კლუბში, კი? მაგას ვიძახი, რა, საიდანაც დაიწყე. დიახ, დიახ. ბაქოში იგივე,
ერევანში იგივე და ყველგან აბა პახტაკორი როგორ იყო იქ ვარშავაში ყავდათ იქ სტადნიკი და კრასნიცკი იყვნენ ზღაპარი ფეხბურთელები მაგაც სანახა აი როგორც სტრელცოვი იყო რომ იყო და იმის სანახავად დადიოდა ხალხი ისე ეს ყველა რესპუბლიკაში მთელი ხელისუფლება იმას ფიქრობდა რომ ის პირველი გუნდი ყოფილიყო ძლიერი და ეს კადრები მოყავდათ მოყავდა მე რომ გაუვიდო და ყავლი უკვე ის ფორმაში არისო მე უკვე ისე იმ გუნდებში რეგიონებში და ისე უშვებდნენ ახლა ლობანოვსკიც მაგალითად მე 20-ში წავიდა იმაშიც იყო დონეცკშიც წავიდნენ და ესე იჩნებოდა მაგრამ აი როცა პიკი იყო იმ ფეხბურთელის აკიევში კოლოტოვი საიდან ჩამოიყვანეს კოლოტოვი კაპიტანი იყო მე ყაზანიდან ჩამოიყვანეს ეს ეძებდნენ რა ამაზე არის შურებდნენ არა ეხა ის მასშტაბები არის ხო ეხლა რომ იყიდა და გაყიდე რომ ფეხბურთელი და ისეთი ფასებია პელე რომ პირველად 58-ში რომ უნდა და წაეყვანა იმას აკია მილანს ეყიდათ არა 100000 დოლარი იყო და ეს იყო 100000 გასავლიფული ხო ჯარმა ეხლა ვიღაცა ოდიში და ვიღაც ვიგინდა რა მოდრიკი რა აი როკი უკრაინელის ის რომ ვერ ნახე რა იმ მოდრიკის ფეხბურთს ვერ ნახე რამდენი მილიონი გადაიხადა შარვეჩი ინგლისში ყავდ შეიძლება დრო დაჭirdეს და ხო აი ვინ წააგოთ ხო კი უკრაინამ რო წააგო აი ხო აი ამდენი წელი წელიწადია ისე აი ამდენი გადაიხადეს და პელეში 100000 იყო ესე იგი ამან დაკარგა ყველაფერი ხა 100 მილიონებს უხდიან და ინგლისის ნაკრების წელი 5 მილიონი ხელფას რო აიღებს ხა უკვე ფული ის არის რა ჭრიან და აი ეს ასულელებენ ხალხს რა აი ახლა როცა ამაზე საუბრობთ ერთის ხრივი ის რომ მაშინ კონკრეტული საბჭოთა რესპუბლიკების მოთამაშეების შესაძლებლობებს როგორც კი დაინახავდნენ მოყავდათ და ფელს თავის პიკს და საუკეთესო შესაძლებლობას უკვე გამოიყენებდნენ და პრაქტიკაში კლუბის სასარგებლოდ ათამაშებდნენ და შემდეგ უკვე რეგიონებში რო აბრუნებდნენ უკვე ლეგენდების სახელით ხო ანუ ავტორიტეტული ყველა არა მაგრამ ნუ ავტორიტეტული მაინც ხდებოდა ახლა იმ კლუბში რამდენიმე თამაშის მერე ლეგენდა ყველა ხდებოდა უმუშევარ ჟარტოვებდნენ ხო ანუ რისით მომიდა რომ იმ ცენტრალურ კლუბში ნათამაშები თუნდაც რამდენიმე თამაში და შეიძლება ისე თანასწორი არისო და ძირითადი არისო ჩემი იყო იქ რეგიონში რო ჩავიდე და იმ რეგიონში იმ ფეხბურთის კიდე უფრო სტიმულები სხვა მას განსაკუთრებული მნიშვნელობა ქონდა ეს არ ვიცი ახლა ბუნებრივად ქონდა საბჭოთა რეალობაში თუ დაგეგმილა არ ვიცი მაგრამ მეორე ხრივ რაც არისო საბჭოთას პრობლემა რაც იყო ჩვენი ხედვით რომ საერთაშორისო ასპარეზზე ამ ფეხბურთელების გასვლა იყო მართლაც რკინის პარდი ჩაკეტილი და მე მახსენდება იგივე ბატონი ყიფიანის ამბავი ხომ მადრიდის რეალში რომ ფეხბურთოს ეპატიჟებოდნენ და აი ეს შესაძლებლობას ჩვენი შესაძლებლობების საერთაშორისო დემონსტრირების მხოლოდ რამდენიმე საშუალება 60 წელს როდესაც საბჭოთა ნაკრები პირველი გახდა ევროპის თასის მფლობელი, მაშინ ესე ერთქვა. ევროპის თასი. იქ რა მოხდა? ესპანეთი არ ჩამოვიდა 60 წელს მოსკოვში, ფრანკომ არ გამოუშვა. მე მოსკოვში ჩავედი 16 წლის, რომ დი სტეფანო მენახა. დი სტეფანო იყო ლეგენდა მაშინ. და და მატარებელი რო უახლოვდება მოსკოვში რადიო და აი ესპანელი ფეხბურთელები არ ჩამოვიდნენო და რამის დაუყვირა რომ შეატრელეს მატარებელი და წამეყვანე უკან. მე წარმოიდგინეთ რომ და ავტომატურად მოუხდით იმ ოთხ გუნდში რომლებიც მე იქ საფრანგეთში ნახევარფინალი ფინალი. ახლა რატო ვიხსენებ ამას? დიახ. მერე ბანკეტი რო გამართა ეიფელის კოშკის რესტორანში. ზედარანაც, დიახ. აი იქ მივიდა ეს ბერნაბეუ და ჩეკი გაუწოდა. ო, მე ეს მეტრეველი, მე მგონი პანიძელნიკი, ივანოვი, აი ესენი რო, აი ჩაწერეთ თო თანხა რა გინდა? ეგრე მე კიდე იყო ეგეთ შემთხვევებიც, რომ ეგრე თანხა ჩაწერე, მეტი არაფერი, რამდენი გინდა და წამოდით, ეხა წარმოიდგინე ვინ რა უნდა ჩაწეროს და რა ჩაწეროს ეს მე დაიწყო. უკვე ის ნუ იპოვეს გარბაჩოვი, რომ იპოვეს და მოიყვანეს და დანგრევა დაიწყეს. აი მე გაუშვეს ეს ფეხბურთელები
უკვე ერთი პირველი გასვლა მე მგონი ვიღაც ავსტრიაში გაუშვეს და მე წავიდა უკვე მიდიოდნენ მოდიოდნენ მაგრამ იმ პერიოდში ვერც გაიფიქრებდი რომ სადმე რამე წასულიყავი და გეთამაშა ხო გამორიცხული იყო რატო დაღუპეს აი საერთოდ ქვეყნის ხელმძღვანელი ქვეყნის რო ხარ რა უნდა კულტურაშიც საკმარისად ერკვეოდე მეცნიერებაშიც სპორტში უნდა ერკვეოდე 58 წელს უკვე რო ნაკრები მიდის შვედეთში უკვე კოსმები აქვს შეკერილი უკვე ბილეთები აღებული ყველაფერი რომ მიდიან სტრელცოვი დაიჭირეს სტრელცოვი ასეთი ფეგურტი და მეაყოლეს იქ ორი დაწუშინი აგანკოვი და რაღაც სადღაც მოსიეს აგარაგზე წაიყვანა ერთმა სომეხი ეროვნების კაცმა გვარი წერია რა წიგში მიწერია წაიყვანა და ჩაუწეს მოკლედ რაც ჩაუწეს და იმანე იქი ფეხბურთი რო ყარებოდა ამას არ დაუშვებდა არ გააკეთებდა არც ერთი ხელმძღვანელი მაგრამ რუშოვის ხსენება საერთოდ არ მინდა ის მტერია ქართველების და პირდაპირ რა ბოლომდეო რა დასაჯეთო და რისთვის იყო ეგ ყველაფერი გაკეთებული პელე საერთოდ შეიძლება არ გამოჩენილიყო 58 წელს სტრელცოვს ვეთამაშა შვედეთში სტრელცოვი იყო ასეთი ფეხბურთელი საბჭოთა კავშირის არყოლია აი რომ მე შემეკითხო რატო როცა 3 და 4 კაცი ვერ გაკავებს უკვე იქ რა უნდა დაახასიათო, რა უნდა თქო. ესე იგი ფიზიკურად, ტექნიკურად, ქუსლით თამაში, თავით თამაში ეს იყო და კიდე არა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ ქართველების მოყვარული და მოსიყვარულე და აქ მესხის ტურნირზე რო ჩამოვიდა 10 წუთი სპორტის სასახლე არ დამჯდა რა ხალხი, დანგრეზე აპლოდისმენტები იყო ისე თუ ციხიდან რო გამოვიდა მე. და რატო დაიჭირეს? მოგონეს ყველაფერი, აბსოლუტურად ყველაფერი მოგონილი, შეთითხნილი იყო. ეშინოდათ, რომ არ დარჩენილიყო შვედეთში. ისეთი ძლიერი იყო. გასაგებია. და მოგონეს სულ სხვა რამე და მე სხვა ხეჭრები გაუშვეს. გასაგებია. მოგონდებიო. სულ 2-3 წუთია. ერთი მაქ ძალიან მოკლე კითხვა გადაცემის ბოლოს და ახლა უბრალოდ გითხარით, თქვენ ამდენი წიგნის ავტორი ხართ. საოცარ ნახატებს ქმნით. 11 ლიტერატურული დიპლომი უკვე ვახსენეთ და გითხარით მოკლედ ახლა ამჟამად რაზე მუშაობთ შემოქმედებითი კუთხით. ახლა ჩემ 80 წელთან დაკავშირებით რაღაც სხვადასხვა წიგნები და ალბომებს იკეთდება რა. აი ერთი წელი წადია არაფერს ბოლო გამოვეცი კახიაშვეთიანი. დიახ. და ახლა ცოტახანი შეშონება რომ ეს შენ საქმეს თუ შენ არ მიხედე სხვა ვერ გააკეთებს. ამიტომ კი კეთდება ჭიგნები, მაგრამ თუ არ დაвихმარე, არ დაუჯექი, არ გავაკონტროლე, სამი სხვადასხვა და ამის გამო ერთი უკვე მომამთავრეთ ფოტოალბომი უკვე სტამბაშია, ხა? მეორე და მესამე, აი ეს მეორე, მესამე და აი დაუტოვებ შვილებს რო ჭიგნები თან არ მეგობრობენ, რა შეკრული ისე როგორც საჭიროა, მაგრამ გადაათვალიერებენ მე, ახავენ, რო ვისთან ბაბუა мама ვისთან იყო გადაღებული გაკეთ. ეგ თქვენი ოჯახის წევრების გარდა სხვებისთვისაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ არის ციგნები, რომლის საშუალებით ცნობილ ფეგურთებს სხვა რაკურსით დაგვიწერენ. აი როგორც მე რატომ წყდება გული, არქივი მაქვს ისეთი, რომ ერთჩენერ დღეს მე ვიცი, რომ გადაყრიან ერთჩენერ დღეს, იმიტომ რომ ფეგურთი ვერ შევაყარე. აი მე როგორც შეოჯახმა შემაყარა, მე იმ პერიოდში შვილებს ვერ შევაყარე, იმიტომ რომ სახში რომ მოვდივდი, დარაბებს კეტავდი, რომ ტყვი არ შემოვარდნილიყო. აი ესეთი პერიოდი იყო ეს არეულები და ამიტომ რა ფეხბურთი, რა სტადიონი, რა სულ სხვა ამოცანის წინაშე დაგვაყენა იმ სამოქალაქო ომმა. ესენი პატარები იყვნენ 5 წლის, 6 წლის, 7, რომ უნდა მეტარებინა გასაგებია. აი ეს აი ხო თქვენ ბძანეთ ფეხბურთელებზე საუბრობდით, რომლის გამოც რომელთა შეკავებაც სხვა ფეხბურთელებს უჭირდა, რომლის გამოც ხალხი მოდიოდა საყურებლად. ის რომ აი რამხელა ბიძგი მისა
კიდევ ერთხელ უფრო მეტად პოპულარიზაცია საქართველოსში ფეხბურთი, მე მგონი ყველაზე პოპულარული სპორტია მიუხედავად ისა ნიჰილიზმისა და ამდენი დამარცხებისა და აქამდე ამ ეტაპების ვერ გასვლისა, მაინც ფეხბურთი დარჩა ნომერ პირველად და თუნდაც ხუჩა კვარაცხელიას ნაპოლიში ამ საოცარმა გასულმა სეზონმა პირველივე სეზონზე ჩემპიონი რო გახდა, რამდენ ადამიანს ვისაც ფეხბურთთან ირიბის შეხებაც ძნელად ჰქონდა, მხოლოდ ამის გამო აიძულა რომ შეეხედა და ანუ მე ვფიქრობ რომ ყველაფერთან ერთად ამ ფორუმზე ჩვენი მოხვედრა იქნება ჩვენი საფეხბურთო ტალანტების საერთაშორისო ასპარეზზე კიდევ უფრო წარმოჩენის საშუალება და ამას შეუწყობს ხელ საქართველოს ფეხბურთის განვითარებას. მანიშნებენ რომ დრო იწურება სამწუხაროდ. კიდევ ერთხელ მადლობა სტუმრობისთვის და მოკლე კითხვა, მოკლე პასუხით. თქვენი ვარაუდით, მე ვიცი რომ პროგნოზი უმადური საქმეა, მაგრამ ხო არა გაქვთ რაიმე ვარაუდი პირველ მატჩ საქართველოს ეროვნული ნაკრები ევრო ჩემპიონატზე რა ანგარიშით დაასრულებს? ერთი არის რომ იგრძნობა ვარშავის ნაკლებობა ამ ჩემპიონატს, ის რასაც მიჩვეულები ვიყავით ჩემი ძეელობის წლებში, კიდე უფრო იქეთ აქეთ ვა კაცი, როგორც თეატრში დადიოდა ხორავა და ზაქარიაძე და ვერიკო გენახა, ისე დავდიოდი, თუნდაც ბაქორო ჩამოდიოდა რომ ბანიშევსკი მენახა სიტყვაზე. და აქ აი ახლა ამ ჩემპიონატზე ეს იგრძნობა რომ არა ეხა მაპე იძახე და იყავი და აი ის თელი საფრანგეთის მბაპე რომ მბაპეა იმანაც ვერ გაიბრწყინა. ხო, მაგას ვიძახე რომ აი საფრანგეთის ნაკრები აიღე წინა 20 წლის წინანდელი რომ გვარტელი შემადგენლობა ვიცოდით და ეხლა არ არის რა ნაკლებობა. ყველა სპორტის ყველა სახეობაში გუნჩი უნდა იყოს ვარშავაში. სამწუხაროდ არ არიან და თქვენ კარგად იყავით. დიდი მადლობა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. წარმატებებს გესურვებთ და ჩვენ პირველ სტუმართან დღევანდელ ისტორიულ დღეს დიალოგი აიტვირთება, დღევანდელი საუბარი აიტვირთება რადიონის Facebook გვერდზე, ბატონი დემიკო ლოლაძე, ადამიანი რომელიც 83 წიგნი ჩამოვთვალეთ ჩვენ და ახლა კიდევ მუშაობს სხვადასხვა წიგნზე, უკვე 80 წლის საიუბილეო ტრიადას გვქნით რო ხო როგორც მივხვდი სამ წიგნზე ერთდროულად. მადლობა თქვენ, ჯანმრთელობა თქვენ და თქვენ მადლობა ყველაში. კიდევ ერთხელ იმეც ვიტოვებთ რომ ჩვენ უკვე გამარჯვებულები ვივართ და სხვა გამარჯვების დიდი საწინდარი იქნება ეს დღე და ეს ფორუმი. მადლობა. ეს არის